კარგია ესეთი გუშინაც თქვი რაღაცა მხრივ გავდა გუშინდელ თამაშს და ეხაც განმეორდები რომ ესეთი თამაშები ევროპის ჩემპიონატის მოსამზადებელისთვის არის იდეალური ვარიანტი რა. მართალია ფრედამთავრდა, მაგრამ კმაყოფილი ვარ რომ უკვე ორი თამაშია 80 წუთია ჩვენი ბიჭები მტკიცე ხასიათს ავლენენ რა და ეს რაც უფრო გაგვიждდება, მით უფრო კაია. იმიტომ რომ მოწინააღმდეგე საკმაოდ ძლიერი ყავდა, იმიტომაც სპეციალურად იყო შერჩეული რომ ჩვენი მინუსი მხარეები დაგვენახა. კიდევ მინდა აღნიშნო ის რომ მახარებს რომ გარდა იმ ბირთვისა რაც საქართველოს ნაკრებს ყავს აი ეს პატარა რეზერვი ის ბიჭები ვისაც შანსი მიეცა განსაკუთრებით მეორე თამაში თავის თავს ავლენენ და გვინდა ჩვენ სამშენებლო სტაფსაც ის რომ ამ ბიჭებს მივცეთ საშუალება იმისი რომ დავინახოთ შეიძლება თუ არა მაღზე დაყრდნობა ასე რომ კაია კიდევ ერთხელ იგივე ის გამეორდები სასიამოვნო პროცესია რასაც ქვია ევროპის ჩემპიონატისთვის მზადება დანარჩენი შემდეგი ფანჯარა UEFA-ს მიერ არის ნოემბერში სადაც ფეხბურთის ფედერაციამ მიმუშავა და კიდევ გვექნება თამაში და აი კარგია ესეთი თამაშები ვფიქრობ ძალიან წინ წაგწევს იმისთვის რომ იანვარში ვიყოთ ჩვენი ფორმის პიქსი იგივეს ვიტყვი რაც წინა ევროპის კენჭისყრაზე რომ მოლოდინი იმისი არ მაქვს რომ დამთავრდება კენჭისყრა თქვა რომ უბრაიოლი ჯგუფი შეხვდა ყველა ვარიანტში იქნება ძალიან რთული ჯგუფი კარგია ის რომ მესამე კალათა ვარ და უკვე ერთი საფეხურით ზემოთ ვართ აწეული რასაც ქვია ევროპის ჩემპიონატისთვის და ალბათ ეს იმას ნიშნავს რომ ბოლო აწეული რომ გადავახვიოთ ჩანს რომ სწორ გზაზეა ქართული ფუტზალი და დანარჩენი უკვე იქ ვინ ამოვა როგორ ამოვა 15-ვე ნაკრები მე ვფიქრობ 16-ვე მათ შორის ჩვენც საკმაოდ კაი ნაკრებია და სასიამოვნო იქნება მან თამაში როდესაც ესეთ ტურნირზე წარმოადგენს შენ ქვეყანას უკვე სულ ერთია ვინ ხვდება